არ მიყვარს მეთქი ღამეს ისე ცხოვრება მეთქი და უი ეს აუგუზგუზებია მაგ პასტა მაინც როგორც ცივი. ჯიმუ პატარა რა იყო მიკინე მიკი. ბოლოს ნახე რას გას ქაჩლდება ისე სასაცილოდ აი ბებერი ქაჩალი კაცივით არის ხოლმე ეს ესე რა. მერე ამოზდის ერთ ბაშად თუმცა ვიღაცა მოვიდა. მერე ამოდის ერთ ბაშად ეს თმები. ვინ არის? პოსტიდან? რა მოგვიტანეთ? გამარჯობა. გიღებენ ნუ გეშინია. რა არის? კასეტა რა. მობრძანეთ. კასეტა? მობრძანეთ. ოთახში, ოთახში. ერთი წუთი ვნახავ რა რა არის ხო შეიძლება. რო აფეთქდეს ხა. რა მოგონია. აზრზე ვერ მოვდივარ. ვაიმე, ოქტაგონი აწერ. უიმე, მახვილაძეს გამოუგზანია, რა საინტერესო. რას მიგზანის ნიკას? მე ყველა სახლში მაქვს, რაც უნდა გამოგზავნა და აი ტორლა. ისე იყურება რომ პირველად ხედავს. ფრენა დავიწყე, იმიტომ რომ ადრე ხშირად უშვებდით, ეხლა იშვიათად რო უშვებთ, რო გამოვუშვებთ, აქედან დადის. ბაჯბაჯი. აი აქ გამოვალ თუ არა ლიფტი ვიღაცას მიყავს რა, ესეთი პარადოქსი. რაღაცა დამრჩა აშკარად. ძალიან საჭირო და ვერ ვიხსენებ რა არის. ვიყავ გუშინ გიყურეთ დიდი სიამოვნებით. მოგეწონა პატარა გოგო რო იყო. ვაიმე როგორ მოგვეწონა? ქუთიკო. შენ თიკო არ მღერი ხარ შენ? აი შენ ცოტა გაიძვი გამოგიყვან ოქტაგონს. ის არ აქვია. ჩემი ანები არ გამოჩენილან? არა. გუშინ გიყურე? გიყურეთ. არ იყო? ძალიან. სადა ვართ ხოლმე ამერია. შენ შავ არა ვარ. შენ რა ხარ ახლა? ჩვენ სადა ვართ არ იცი იზრინდი. ოი, მაპატიეთ, სხვა არ ვიცი სადა გვაქვს მონტაჟი და იმიტომ. ხო, აქ იყო ცეღალი. მაპატიეთ, ვინა? ნუგზარი აქ იყო? ისვრი აქ იყო და გავიდა ის. აა, დაამთავრა, ხო? ხო. კაი ჩემ ბატონო, კაცრა, შეგარტყე. ის ვარჯიშის ნაწილი. ოთხი სართული ფეხით. ხო. გამარჯობა. როგორ ხარ? იყო. იყო? იცი როდის გავამართო ეს ინტერვიუ აღარ ვიცი. რომელშია ამ კვირისაში? ხო. აი ნახე. აი რა? ნინო არა უშავს. აი ხო. და კაციშვილი არ არის. მე ვარ. მა შენ არ ჩემო პატარა. რატო ხარ დამალული და მარტო? კი არა ვარ დამალული დამიგრიეს, მაშინ არ ემოდე. ეგ ჩემი ქურქია, მოკლე ქურქი, რომელიც იმაში ჩავდე. კაი ქურქია და მაგარია. ძვირფასი შრომობა. რა ხდება? არაფერი. მორჩა ნუგზარი? რა ხდება? სად არის? ნუგზარი 41 წუთი გამოვიდა. მართლა? ბატონო. ხო, არა, მე ოთახში ამოვედი, ეხლა მოვედი. ამოხვალ? ამოდი. სოფა სად არის რა? მართლა? კაი, გავიქცევი. ხელფასს ავიღებ უცებ რა. არა, საინტერესოა რომ ხელფას გაძლევენ. ზოგჯერ. ნაზიკო! ნაზიკ! რა ვარ? ჯა, შენ რა ვარ? ხელფასია? გამჯერა, არ მომეცი. თანხა არ აჩვენო, რამ ბეზვირა, თორე შეიძლება ქურდები ამეკიდონ.. მე! ჩვენ! მე რას ნიშნავს? აი გააღე და ნახავ. გამოიგო საკუთარი. შენი საკეთიც ვერ ჩაიკეტა. რა ლამაზი გოგო. არ ვიცი. რა ლამაზი დამხვდა გენაცვალი. აი მე დავიყე. ყავა. შეგიძლია უცებ? რა საკვირველია, უცებ. ესე ჩემი ნათლული, აი. აი. ნახეთ რა ნათლული. აი ესენი არიან ჩურჩხელები გავავლეო, არა მითხრა ეხა, თორე. ნამდვილად მაგრამ ვერ მოგატყვან. ეს მე მგონი დღეს ჯობია. დღეს ჯობია. ეს ყოველთვის მეორე დღეს ჯობია, იმიტომ რომ გუშინ ძალიან კურჩავი იყო. მერე პარასკევს ვერ გაიგეთ როდის. პარასკევს. გემი წამოვა. იცი რა კაია, თან ისიც არ გექნება ჯეტლეგი არავითარი. თანდათან ყოველ დღე თითო საათი მოგემატება და რო ჩამოხვალ იქ. მართალი ხარ. არავითარი დროის შეცვლა არ არის. მე რო ვიტანჯებოდი 10 დღე რომ მეძინა რაც. აა, ვერ გრძნობ ხო ამ იმას რაღაც ერთი დღე გემატება. ხო. მოდი, მოდი, აქ ეხლა ვარ ეტუსასთან. ფელამუშს ჭამ, ბარბარობას ულოცავთ ერთმანეთს, ვეფერებით და მერე მივდივარ დედა ჩემთან. და იმათაც მიულოცავ რა, ხო დავებედო არა ოჯახს, მშობლებს. ხო და მერე არაფერი, მე ბარს გავავლე, მერე დაგირეკავ. Своего прежнего социального состояния, например, вышедший на волю холоп, გაიგე რა ყოფილა? разорившийся купец и тому подобное. Человек, отвергнутый обществом. ხო. Изгнанник всё-таки другое, რა. Да. Тот, кто находится в изгнании. В изгнании, сейчас он поймет. მოიცადე. არ გამიღია, აქეთ არ გამოსულ ვარ, ყინავს. молодец. არ მწვენია? არა. სულ არ მწვენია. სულ არ მწვენია. ხო და ესე იგი, ხო იწყება ეს სონატა 26-ე ესე. ხო? И так далее. ძალიან კაი როიალია ესე ჩვენში და არ შესხვეთი. როიალი კი ეხლა მე რა ვქენი? შენ გოიმო მართლა კარგად უკრავ შენ. მე რა ვქენი ნახე, გადა გადა. ყველა როიალზე. ვაიმე რა კარგია. არ იტირე ეს? თან დავიწყე ქორალივით დავიწყე. იმას პრაშჩანიე ქვია 26 სონატას თუ არ მეშლება. მე მგონი მე ვერ მივხვდე. კი, ეგ ვერ მივხვდე. მე მგონი დასაწყისში ვერ მივხვდე, იმიტომ რომ ძალიან ისე დავკარი. ბეთჰოვენი ეგონათ არა ალალად. არა, ის მე რომ გავიქცე, ხა რას გიმოერებ აბა. კიდე ორი ვიზიტი მაქვს. И на прощанье я скажу. და რა ორი ვიზიტი? ერთი ნუ დედაჩემთან და მამაჩემთან და კიდე ბიზაჩემთანაც არ ბარბარობა რო ხო ყველა გთხოვს რომ მოდი მოდი მოდი. ხო და მერე ბატონო როცა მეტყვი მამოგივი და წავიდე. ხო მანქანაც მეყოლება. ეჯიკა? აბა. ედუარდ нашего распоряжения. ვინ მოვიდა? მაშკე ხო არ მოვიდა. არა. მე აღარ შევაწუხებ დედიკოს, აკოცე ჩემგან. იქით აღარ შევიხედე. ძალიან მომწონს ხარ ყოველთვის და დღეს მე შენ სულ მოგწონა, შენ არაობიექტური გახდი ზირში. იმიტომ რომ მე ვერ მეც მომწონს. ხანდახან და სულ მეტირება. გამი ხო, ეგ არ გუშინ ქეთის რაღაცას უხსნიდი. გამისანიას. ხო. რაღაცას წამივიდა თვალწეულები რა. რაღაცას უყვებოდი რომ რა ასეულია მართლა ყოველი დღე როცა და რა მნიშვნელობა რო არა აქვს რა სიხშირეს ერთმანეთს რა ხშირად ვხედავთ, მაგრამ რა ცუდია რომ ეს დრო იკარგება მეთქი ქეთი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დარჩა და ეს აღარ დაბრუნდება. დაატრიალებ. წამოვიდა მერე ისიც ვაღრიალდა და მოგე ძალიან მაგას რო ვატარებ. И на этой ноте мы завершаем нашу сегодняшнюю სანამ ალტიები წავედი. გაკოცე. კარგად იყავი რა. რა ვიცი აბა თუ არ თავი ექნება. არ გვიშვებ? დედიკო, ბარბარობას გილოცავ. მე გილოცავ, რომ მიასრულე. აი ახლა ასე გაინტერესებს. რა იცი? არაფერი ეს რაღაც საკია პატარა. ვინ არის სახლში მარტო ხარ? მარტო ვარ. კიდე მარტო ხარ? კიდე მარტო ვარ. რატო? და სალომე სად არის? სალომე სად არის? ლობიანი რატო არ გააკეთე? დედიკო ეს ლობიანი აუცილებელი. ეს ლობიანი აუცილებელი. არ მწვენია, რუსიკომ კითხა ეხლა გზაში კი არ არის აუცილებელი. რუსიკო, აბა ლობიო? ლობიო არის აუცილებელი რუსიკო შეხვდა ხა ციან დედას ნამდვილად ექნება ლობიანიო, მეთქი არც კითხავ მეთქი. შეიძლება არა, ცოტა ხანი დაველოდოთ მაშინ. აი. აჰა. მაგათ დავიჯერე. ეკლესიაში იყავით? მე დედა? ხო. არა დედიკო. მე მანახო გამირეკა რომ კაცო დღეს ბაბარი მოყოფილა აგერ თანამშრომლები შემოვიძინებ და ნუ არ იცოდი, მე გუშინ არ მოგილოცეთ ეთერში? ხო, კი მოგილოცე, მაგრამ მერე ამეტი რა ვქნა? რა მავიწყდა შენ კაცო, რა იყო? შეიძლება კაცო არ უწყდეს. ხო, რა სახის ქალიშვილი. ვითომ სულ ესე დღეში ვარ რა, აქ რომ მოვდივარ მაინც. ხო, აქ მაინც. ვითომ ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებ. აქ მაინც ნამეტა. მოდი დაჟე დაგვეწვიე. მოდი. მალე. ჩქარა. საერთოდ რომ რაღაცა მოდი მithქვია წყორბაში. სულ ყოველთვის. აი სულ ყველანი შენს და შენი შვილების ტყუილია ეს არ. მამაც და მიდი ხარ შოთასთან ეხლა. მიდი ხარ მიდი შოთასთან. მე და მამა შენ მივდივარ. ასი? გოგო, გამიგე კარები შემოვა. აა, კაი, კაი, შემოვა. აი, ბრინც. მობრძანდით. აა, გამარჯობა. მონაწილეები ჯერ არ მოსულან? ვაიმე რა ხდება ნუ? მონაწილეები არ მოსულან მონაწილეები. მიკროფონები არ არის? რომელი და ყველაფერია, ყველაფერი. რა, რას კითხულობ? ჩვენ ფაქტიურად მზადთა ვართ. იმ ჟურნალისტმა რა ფაქტიურად არა. აა, როგორ გამიწყარო? სანამ დაუბეჭდავ რა. რა გინდა კარგად მოიქცა პრინციპში ზბილობიან. კი, ძალიან კარგად. ახლა ეხლა რო არ მცალე ამისთვის? ხო, მერე წაიკითხე ამის. შენ იწყებ სხვათა შორის. სხვათა შორის კი. ჩვენ გავითვალოთ. თან მარტო იწყებ. აი კამერაზე ჩავწერ, რა? კამერის ისა კომპლექსი აქვს ამას. მე კამერის კომპლექსი მოდა თუ შეიძლება, არა ხო? კარგი. კაი, დავიწყეთ. ტყუილად დგას. ხო, ტყუილად ადგილს იკოვის, რაღაც დებილობებს იძახის ხოლმე. და საერთოდ მე გული მიგრძნობს, რომ დღეს ძალიან კარგი ოქტაგონი იქნება. აა, შენ ეტყობა არ იცი ახალი ინფორმაცია, ხო? აბა რას მიკეტებ, რას? ხო და გადი იქ, მაინც სულ ერთი გაიყინა ხო? ხო ვა? ხო, მაგრამ დაცვას ეხა მოვა. დაცვა მოვა ერთ საათში და. ვა, ხო, გოთე, სად? არა, მოდა სიძვიერი თუ შეიძლება უკვე იქნება. და კაი, გამოუშვით აქაც ფონოგრამას და ხმას, როგორც არის ბექი გვერდებში, ისე გამოუშვით მონიტორებში. ასდა ფონოგრამები. აცი? მგელი ძალიან. იცი, დედაჩემ ძალიან კაი შეგვაძლია. ხო..